დღეს გაჩვენებთ როგორ უნდა iPhone 7-ზე ბატარეის შეცვლას. ჯერ ხსნით ამ ორ შურუპს. ეხლა რაც შეეხება ეკრანის დაწევას, აქ არის ორი ვარიანტი. ან უნდა აიღო და ფენით უნდა გააცხელო აი ეს კუთხეები და ისე უნდა აწიოს ეკრანი, ან კიდე დადო აი ესეთ აპარატზე, რომელიც აცხელებს. ყველაზე ცუდი ვარიანტი უნდა აიღოთ აი ესეთი რამე, წამოწიოთ ეს ეკრანი და შემდეგ უკვე თხილად გაყვეთ გვერდებს. მაგრამ ამ შემთხვევაში გაფუჭდება უეჭველია ეს უკან რკინა. ეხლა მოვხსნათ ეკრანი. მოვსდებთ აქ. უნდა დაველოდოთ სადღაც 1 წუთი. ავიღებთ ტელეფონს. აქეთ მხარეს უნდა იყოთ ყოველთვის უფრო ფრთხილად, იმიტომ რომ აქ გადის ეკრანის ფლექსი კაბელები. შემდეგ ხსნით plates. შურუპები უნდა დაალაგოთ ზუსტად იმ მიმდევრობით, ანუ როგორც არის დაჭერილი, იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი ზომა. ეხლა ხსნით ბატარეის კონექტორს და ამის მერე უკვე შეგიძლიათ ახსნათ ეკრანის კონექტორი. ეხლა უნდა ავხსნათ ეს ორი ცალი ტეიპი. ყველანაირად ეცადეთ, რომ ეს ტეიპი არ გაგეხათ. თორე თუ გაგეხათ, აი მერე უკვე იწყება ტვინის. მოკლედ, ორივე ტეიპი გამეხა. ამ შემთხვევაში, როდესაც ტეიპი იხევა, უკვე ვხსნით აი ამას, რომ დისპლეი არ გაგვეფუჭდეს. ვიღებთ ბრეკეტს და ხსნით ეკრანს. აქ არის ორი ვარიანტი. ან ეს ამოიღოთ და ისე მოაძროთ, ან კიდე არის სპეციალური ხსნარი, რომელსაც შიგნით ესე ჩააწვეთებთ ტეიპი, წებოვნობას კარგავს და ადვილად იღებთ ელემენტს. ეს არის მაგდაგვარი ხსნარი. ეხლა გაჩვენებთ როგორ უნდა ამოიღოთ ეს ბატარეა ხსნარის გარეშე. წევთ ბატარეის ზემოთ. რკინა არ გამოიყენოთ არანაირ შემთხვევაში, იმიტომ რომ გააფუჭებთ მეტალს. შემდეგ ვიღებთ iPhone 7-ის ბატარეას. ეხლა რაც შეეხება აი აქ ტეიპის დაკვრაზე. ბატარეა ჩავსვით, მაგრამ არ ვაერთებთ, იმიტომ რომ ჯერ ეკრანი არის მისაერთებელი. ყველა კონექტორი მიერთებულია და ეხლა უკვე ვცავთ
ბატარეას. შემდეგ ვაკვრებთ ამას. სანამ ეკრანს ბოლომდე ჩავსვავთ, ჯერ უნდა ჩავრთოთ. ასი პროცენტი. ეხლა უკვე შეგვიძლია ჩავსვათ ეკრანი.